24 წლის სამხედრო მოსამსახურის უშანგი ჭაფოძის მკვლელობასთან დაკავშირებით ქუთაისის პოლიციამ ორი ეჭვმიტანილი უკვე დააკავა. უშანგი ჭაფოძე, გუშინ, დილით, ქუთაისში, რკინიგზის, სადგურის, მიმდებარე ტერიტორიაზე გარდაცვლილი იპოვეს. დაღუპულს, სხეულზე, მძიმე, დაზიანებები, აღენიშნებოდა და მისი სიკვდილი სავარაუდოდ თავში ბლაგვისადმის ჩარტმამ გამოიწვია. ის ქუთაისის ნომერ მეორე საპრობილეში სავალდებულო სამხედრო სამსახურს გადიოდა. ამდილით იქნებოდა ათის ნახევარი. გაგვაგები ესო ქუთაისშიო, რომელაც სადგური თქვენ არის უკვე არიო. არის მოკლული ნაცემი და მე ქვა აქვს თავში ჩარტყული. და ერთი ეს არის ჩემი სწუნა, რომ ნამდვილად დაესაჯოს მისი მკვლელი, როგორც ეს არის ნაწამები. თავი ჩხილებიდან დაწებული თმის ღერებამდე ასე უნდა აწამონ იგი. ეს არის ჩემი თხოვნა და ამავსხობ თავრობას, მეც არაფერს.